Mi vesalme bi internet forumis planeta gis smenelebs. Metoșeveți te biro pasofi gavce im șekit hoeps, romelicat hoeps, ჩვენს smenels, care mi-a spus că e hoeps, tanda ca și repit, acum au sia kit hoebi, romlebit zirita da ce e hoeba, trebi sa kit, narce ne bis probleme, psta kit, os hoada sosa kit hoebia, pe mine mi-o hoebi ta vidi, da veți te biro, mă met naglebat, am tura vi pasofi gavce, ola în kit hoas, rați hoeps, sa zuca tu ești interesis, ta da interese bis sa gani, rați ari ta interese bis sa gani. Პირველი კითხვა ეს ეხება როგორც მოსალოდნელი იყო დღეს, ჩინელებზე გადაცემული დღის თემა როგორი იქნება, დღეების განადგურება როგორ გესახებათ, რომ დაამოკრუჭოთო, კითხულობს მსმენელი. მოგეხსენებათ, რომ საერთოდ ლიცენზიებით საქართველოში გაცემულია 69 ლიცენზია გაცემული საქართველოში, აქედან ზოგი ჩინელზეა, ზოგი ქართველზე, ზოგი იტალიელზე, ზოგი უცხოზე, ზოგი ადგილობრივზე. ჩინელებზე გაცემულია კახეთში, მცხეთამთიანეთში, სამეგრელოში და იმერეთში. Ისევე როგორც ჩინელების შემთხვევაში, ნებისმიერი სხვა ლიცენზიანტის მფლობელის შემთხვევაში დაგეგმილია, რომ მოხდეს ამ ლიცენზიის პირობების შესრულების კონტროლი. Ეს სავარაუდოდ აქტიურად დაიწყება მომავალი წლიდან. დღეისათვის შემოწმება ხდება ესეთი შემოსული საჩივრების ფონ საჩივრების პასუხად, გეგმიური შემოწმებების სამწუხაროდ არ იმის გამო რომ არ არის ეს სისტემა კარგად აწყობილი ამ წუთისთვის ვერ ხერხდება, მაგრამ იმედია რომ მომავალი წლიდან როდესაც აღდგება და გაძლიერდება როგორც კონტროლის ასევე თვითონ სატყეოს აგენტო, შესაძლებელი იქნება რომ ლიცენზიის პირობების კონტროლი და შემოწმება დაიწყოს. შესაბამისად ეს მოგცემს გარკვეულ სურათს იმის თაობაზე თუ როგორ ხდება ლიცენზიის პირობების შესრულება სხვადასხვა ლიცენზიანტებისთვის. ლიცენზიატების მხრიდან. ჩატარდება თუ არა კონკურსები და ახალგაზრდებისთვის მაინც გამოაცხადეთ კონკურსიო. კონკურსი კონკურსების ჩატარება იგეგმება უკვე მომავალი წლიდან, მას შემდეგ რაც მოხდება რეორგანიზაცია სამინისტროში და ეს კონკურსის პირობები, მოთხოვნები, ყველაფერი ცნობილი იქნება საზოგადოებისთვის და გავრცელდება სხვადასხვა საინფორმაციო საშუალებებით, ასე რომ შესაბამისი სპეციალობის და კვალიფიკაციის მქონე ახალგაზრდებს შეიძლებათ რომ მიიღონ მონაწილეობა. Გარემოსდაცვის ინსპექციაში საკადრო ცვლილებები თუ მოხდაო და რას აკეთებს ეს სტრუქტურა ახლა. გარემოსდაცვის ინსპექცია ასეთი სახით აღარ არსებობს გარემოსდაცვის სამინისტროში. ეს გაუქმდა 2011 წლის მარტში, ნაწილი გადაეცა ფოსფორატ ინსპექცია, ეს წოდებული გედეი, რასაც ეწოდებოდა, გადავიდა ენერგეტიკის სამინისტროში. სამინისტროში გადასვლის შემდეგ განიცადა ლიკვიდაცია და ასეთი დღეისათვის იქ სხვა სტრუქტურის ქვეშ შედის ის ერთეული, რომელსაც ეს ინსპექტირება ევალება. ამის პარალელურად გარემოსდაცვის სამინისტროშიც დარჩა პატარა ერთეული, 9-კაციანი ერთეული, რომელიც აკეთებს ასევე საწარმოების ინსპექტირებას. ანუ დღეისათვის სურათი არის ისეთი, რომ ორივე სამინისტროში არსებობს ინსპექტირების მცირე ერთეულები, აქ ერთის მხრივ გადაფარვასაც აქვს საქმიანობის და უფლებამოსილებების ადგილი და მეორეს მხრივ ეს მაინც არ არის საკმარისი იმისათვის, რომ მოხდეს ესეთი სრულფასოვანი ინსპექტირება, რისი შედეგიც თვალსაჩინო გამომდინარე იქიდან, თუ ვთქვათ, როგორ ხდება სასოფლო რესურსების მოხმარებასთან თუ საწარმოების კონტროლთან დაკავშირებით, როგორ ვითარდება მოვლენები. Კითხვა არის დიდ ჰესებთან დაკავშირებით, სადაც საუბარია, რომ კოალიცია მარჩევნების წინ კოალიცია დაგვპირდა, რომ მსგავსი მშენებლობები შეწყდებოდა. ვიფიქრო ცოტა მასშტაბურად და ისედაც ცირემიძიანი ოკუპირებული ტერიტორიების მქონე ქვეყანას ახალმიწებს, ნუ წავდლეჯდო. დიდი ჰესების თემა, ეს ერთ-ერთი ის თემა, რომელიც ასევე ძალიან აინტერესებს მსმენელს. ჩემი დამოკიდებულება ამის მიმართ არის ზოგადად ნებისმიერი საქმიანობის მიმართ და ეს განსაკუთრებით დიდ ჰესებს ეხება არის ძალსახარო. Ასეთი მშენებლობების დროს, მითუმეტეს როცა ჰესი დიდია, ძალიან ძალიან ყურადღებით უნდა იყოს შესწავლილი ყველა ის გარემოება, ყველა ის ფაქტორი, რამაც შეიძლება და რაზეც შეიძლება გავლენა იქონიოს დიდმა ჰესმა. უნდა იყოს შესწავლილი, იყოს თუ გეოლოგიური შესწავლა, თუ ბიოგრაფიული, თუ ასე, ანუ ყველანაირი შესწავლა უნდა გაკეთდეს ძალიან ღრმად და საფუძვლიანად და მხოლოდ ამის შემდეგ იქნეს მიღებული გადაწყვეტილება. საქმე მხოლოდ ჰესებში არ არის, ზოგჯერ გაცილებით
მცირე ჰეს და ნებისმიერ სხვა ნაგებობას, თუ ის კარგად არ არის აშენებული, შეუძლია გამოიწვიოს ესეთივე დრამატული, საკმაოდ დრამატული შედეგები. მაგალითად, ბახვის წყლის შემთხვევაში, რომელიც სულაც არ არის დიდი ჰესი, მხოლოდ 6 მეგავატიანი იყო, თუ სწორად მახსოვს, მაგრამ მოხდა ესეთნაირად აშენება, მოხდა მისი აშენება, არ იყო კარგად საინჟინრო გეგმა წარმოდგენილი, დეტალური საინჟინრო გეგმა. Და შესაბამისად გამოიწვია ამან გრევა და ზიანი მიაყენა ამ შემთხვევაში ინვესტორს, მაგრამ ეს შესაძლებელია, რომ მომხდარიყო გარემოზე და ვთქვათ ადამიანების დაზარალებულიყვე. Ანუ მის მამიდა მე, რომ ნებისმიერი სახელმშენებლობა, თუ კარგად არ იყო გათვლილი ყველა ის ფაქტორი და ყველა ის რისკი შეფასებული, რაც შეიძლება მოყვეს ამის აშენებას, ნებისმიერ სახელმშენებლობამ შეიძლება მიგვიყვანოს არასასურველ შედეგებამდე. Და რა თქმა უნდა, იგივე არის და კიდევ უფრო სერიოზულად დიდი ჰესები შემთხვევაში. Არის ასეთი შემდეგი კითხვა არის ნარჩენებთან დაკავშირებით, რომ ქუთაისთან იგეგმებოდა ნაგვის გადამამუშავებელი საწარმოს მშენებლობა და აპირებს თუ არა ამ პროექტის განხორციელებას სამინისტრო. Შემდეგაც ისევ ნარჩენებთან დაკავშირებით არის ელემენტები და ბატარეები, რომლებიც აზიანებენ გარემოს, ხდება ნაგავსაყრელზე საქართველოში და რამეს თუ აპირებთო, და ასევე ნარჩენებთან დაკავშირებით გვეკითხებიან და რჩევაც არის, რომ გამხმარ ფოთლებს წვავენ გარეთ, რაც ავიძურებს გარემოს, და ხომარჯობია, რომ რაღაცნაირად საინფორმაციო ბროშურები დაბეჭდოთ, რომ კომპოსტის მომზადების შესახებ მიეწოდოს მოსახლეობას ინფორმაცია. ეს შევაჯამე, ეს შეკითხვები, ცოტა გრძელი შეკითხვები იყო. რაც შეეხება, დავიწყებთ ავიდან, რომ ქუთაისთან ნაგვის გადამამუშავებელ საწარმოს მშენებლობას, მე ამ ინფორმაციას არ ვფლობ, არ ვიცი ეს როდის იგეგმებოდა ნაგვის გადამამუშავებელი საწარმო. თუ აქ იგულისხმება ევროკავშირის პროექტი, რომელიც რამდენიმე წლის განხორციელდა ქუთაისში, არ ვიცი, ანუ ეს პროექტი გულისხმობდა ნარჩენების სეპარაციას და ამისთვის რაღაც გარკვეული ინფრასტრუქტურას ცდილობდა, ანუ რაღაცა ყუთები დაიდგა სპეციალური სხვადასხვა სახის ნარჩენებისთვის ქუთაისში, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ შემდგომ ინფრასტრუქტურა აღარ იყო ამის და ეს სეპარირებული ნარჩენი ერთად ხდებოდა ნაგავსაყრელზე, ნუ ასეთნაირად მოხდა ამ პროექტის განვითარება, რომ რაღაც ესეთი ლოგიკური დასასრული, რომ სეპარირებული ნარჩენი მერე რაღაცნაირად გამოყენებულიყო და მთელი არსი, რაც არის ნარჩენების სეპარაციის, ის შესრულებულიყო, ვეღარ მოხერხდა. თუმცა ნაგვის გადამუშავებელი საწარმოს შესახებ, არ ვიცი, ინფორმაცია არ მაქვს. Და არ ამბონია, რომ ეს რაღაცა გეგმაში ყოფილიყო. რაც შეეხება ელემენტებს, ბატარეებს და ამათ მოხვედრას ნაგავსაყრელებზე, გეთანხმებით, რომ ეს ასე არ უნდა ხდებოდეს. ამას ასე წოდებული ელექტრონული ნარჩენებით შეიძლება ვუწოდოთ, ეს ბატარეები, აკუმულატორები, რომლებიც სპეციალურ ნარჩენებსაც უწოდებენ. ეს არ არის საყოფაცხოვრებო ნარჩენი და შესაბამისად ნამდვილად არ არის სასურველი მათი მოხვედრა ჩვეულებრივ ნაგავსაყრელზე. აკუმულატორების შემთხვევაში გეტყვით, რომ არსებობს რაღაცა გარკვეული გადამამუშავებელი საწარმო დღეისათვის საქართველოში და ჩამბარებელი პუნქტებიც არის, ანუ აკუმულატორი შეგიძლიათ ჩააბაროთ და ხდება შემდეგ ამის, თუ ეს აწყობილი აქვთ ეს სისტემა, ხდება ამათი გადამუშავება და შემდეგ გატანა ეს საზღვარგარეთ, თუ არ ვიცი, გაყიდვა მისი რაღაც გადამუშავებული სახით უკვე. Და რაც შეეხება ბატარეებს, მსგავსი ასეთი არაფერი არ ხდება და ვიმეორებ იმას, რომ ეს არ უნდა ხდებოდეს მათი მოხვედრა ნაგავსაყრელებზე. თუმცა აქვე მინდა აღნიშნო, რომ სამინისტროში მიმდინარეობს ევროკავშირის დაფინანსებით თვინინგის პროექტი, რომლის მიზანიც გახლავთ ნარჩენების სტრატეგიის შემუშავება და ასევე სამოქმედო გეგმის შემუშავება. და ეს სტრატეგია სწორედაც უნდა მოიცავდეს ისეთ საკითხებს, როგორიც არის თქვათ ასეთ სახის ნარჩენებს როგორ უნდა მოექცეთ, თქვათ რა როგორ უნდა მოხდეს მათი განთავსება, თუ გადამუშავება, თუ რა აღონისებები უნდა იქნას გადაღებული, ეს უკვე სამოქმედო გეგმაშიც აისახება. ანუ მე იმედი მაქვს, რომ ამ სტრატეგიისა და სამოქმედო გეგმის შემდეგ გვექნება ესეთი დოკუმენტები, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ ნაბიჯ-ნაბიჯ მივყვეთ ასეთი ნარჩენების მართვასთან დაკავშირებული საკითხების და პრობლემების გადაჭრას.
principiul și give pasuri și mitele a unamprosa compostia sau bari este absolutura de tâhme pe pitrul stăm smulsrom, da este alien care give toti are sub desat de ba compostire, ba da alien biuri, da biuri nărcieni și de ba os varsa bufsomelit compostisă fi cei de ba ikne zgamu pe nebuli da, romelit alien secțiunea care busa sub stăm muadgens, tu este informații tu este mi se interesează suit, nu da se interesează compostura de pitrul am arneulșie ახდება კომპოსტირების უბნები არსებობს ქარხანა რაღაც როგორ უწოდოთ სადაც რომელიცაა კომპანია აგროვებს ბიოლოგიურ ნარჩენს ორგანულ ნარჩენს და ახდება მათი დაკომპოსტირება რის შემდეგაც ეს კომპოსტი უკვე როგორც სასუქი იყიდება ეს კარგი ის არის პრაქტიკა შემდეგი შეკითხვა არის A, ესეთი რომ ეცვლება თუ არა მთავრობის პრიორიტეტი, წინა მთავრობის დროს თქვენი სამინისტროს მიზანი გარემოს დაცვა კი არა ბიუჯეტის შევსება იყო. Nu mai საერთოდ ასეთი მიდგომის წინააღმდეგი ვარ, იმიტომ რომ გარემოს დაცვა, ზოგადად ეს სფერო არანაირად არ არის ესეთი მომგებიანი სფერო და რას გულისხმობ ამაში, ნუ გარემოს დაცვაში ჩადებული ფული, რომ მოგება ესეთი ფულადი სახით მოქცეს ესეთი რა მსოფლიოში არც არც ერთ ქვეყანაში არ ხდება, გარემოს დაცვაში ჩადებული თანხა ეს არის იმ ზიანის თუ იმ რისკების აცილებით მიღებული სარგებელი, რაც შეიძლება ქვეყანას გაცილებით უფრო ძვირი დაუსდეს, ვიდრე ის თანხა, რაც ჩადებული იყო გარემოს დაცვაში. ეს არ ვიცი რამდენად გასაგებად თქვი, მაგრამ მის თქმა მინდა, რომ აი ნაბერტად ჰიდრომეტეოროლოგიის სფეროში ჩადებული 1 დოლარი მსოფლიო ბანკის კვლევების მიხედვით 7 დოლარს უდრის, რაც იმას ნიშნავს, რომ თუ რაღაც თანხას ჩავდებთ ამ სფეროში, ის იმის გამო, რომ მოხდება კარგი პროგნოზირება და ვიდან არიცილებთ სხვადასხვა რისკებს, სხვადასხვა კატასტროფებს და რაც ეს თანხა უნდა დამჯდარიყო, რომ ვთქვათ, მე რეაბილიტაცია მოვახდინოთ ამ ყველა გაფუჭებული საქმის, აი ამის აცილება შეგვიძლია თავიდან იმით, თუ ჩავდეთ 1 დოლარი, ანუ 7-ჯერ მეტ მოგებას ვნახავთ ამ კუთხით, ეს ცოტა რთული თემა, ამიტომ ვიცი რამდენად გასაგებად ვთქვი, იმედია რომ გასაგები იყო. შემდეგი კითხვა არის შეშის მოპოვებაზე, რომ მოსახლეობას ძალიან უჭირს შეშის მოპოვება აბსურდული ნებართვების გამო და ამ მხრივ რას აპირებთო. Ეს მოსახლეობის სოციალური მდგომარეობა და მათი შეშის დაკმაყოფილების საკითხი ერთ-ერთი ერთ-ერთი ცეთი მკინეული საკითხი არის ჩვენი საზოგადოებისთვის. Mă gândesc că nu e barta problemului are cu amhre, banc și mi-i pisa da mi-a nidea ich pista în hasă, ne barta și mi s-a rebat, romom socialul de dragane cu ogana cu țielos, a că ce mi s-a zrit după metat problemul ia isac it fi rom, zogir ce într-o va și des cansa cu trebuit, ram de nimeni region se heba, am gândit de dupli sau țaru, țalga, s-a dat să musahle obas, musahle obiscan, dar scrubi puncte biscansa, mod mușure, pulagile, zemte bare obstre. Și să am să მოსახლეობა ძალიან უჭირს რომ დავიდეს იქ და მათთვის გამოყოფილ ტეკაფებში იმ გადახდილი თანხის საფასურად, რაც მოსაკრებელი რაც გადაიხადა ბუნებრივი რესურსის შეშის მოპოვებისთვის, მოჭრას შეშალ სწორედ იმ სიშორის გამო, რაც ბუნებრივი მდგომარეობით არის გამოწვეული. Ну, ამ მხრივ, რა თქმა უნდა, მუშაობა საჭიროა, აუცილებელი არის, რომ ხდებოდეს ამ მოსახლეობის რაღაცა ალტერნატიული გათხობის საშუალების მომარაგებით, ეს იქნება ბრიკეტები, თუ ვთქვათ, რაღაცა პროგრამებზეც ვფიქრობთ, როგორც არის მაგალითად ენერგოტყეები, ეგეთწოდებული პლანტაციების გაშენება, რაც მოსახლეობასთან დასახლებულ პუნქტებთან ახლოს იქნება და გაუადვილებს მოსახლეობას შეშით უზრუნველყოფას, მაგრამ ნუ ამისკენ მივდივართ და ასეს გეგმაში და სამომავლო ღონისძიებებში გვაქვს. Კითხვა ისე წეებს ეხება, რამდენი პროცენტია ფართობის მიხედვით გაცემული ხანგრძლივი იჯარით კერძო პირებზეო. როგორც აღნიშნეს, 79 ლიცენზია არის დღეს მდგომარეობით გაცემული და აქედან ტყის ფონდის მიწების 10% არის სალიცენზიო, ანუ კერძო პირებზე ეს გრძელვადიანი იჯარით გაცემული, ანუ 10% ამის პასუხი იქნება 8%. შემდეგი კითხვა ისევ ელემენტებს და ბატარებს ეხება და ანუ ამაზე თავის პასუხი და აღარ გავიმეორებ. Braconierobas da denit tevzaobaze razumebis gatarebas apirebt, tsnobilia rom tsina khelisuflebis magalchinosnebis ხელდასმით ხორციელდებოდა ნაკრძალებში თევზაობას და ნადირობას აპირებს თუ არა
გამოძიების დაწყებასო. Ну, браконьерობა და დეტექტივზაობაც. Ანუ ყველა პრინციპში ყველა ესეთი საკითხი და ყველა ესეთი კითხვა აქ წარმოდგენილი, რომელიც მიმართ მესმის ერთ-ერთი ერთიანი მინისტრის პოზიციაზე ყოფნის პერიოდში. Ესეც ძალიან მკიმეული თემა. Ნაკრძალებში და ნაკრძალებში თევზაობა და ნადირობა აკრძალულია. შესაბამისად, ამ შემთხვევაში ბრაკონიერობასთან გვაქვს საქმე და ეს პრობლემები კონტროლის არაეფექტური და არასამარისი კონტროლის გამოხდებოდა ეს ყველაფერი. Გამოთქვა იმეც, რომ როდესაც მოხდება კონტროლის მექანიზმის გაძლიერება, სხვა ჩვენ ამ საკითხთან დაკავშირებით მინდა გითხრათ ასევე, რომ თანამშრომლობთ სხვადასხვა შესაბამის უწყებებთან, მე ვთვლი, რომ იმისთვის, რომ ბრაკონიერობა მოევლოს და ეშველოს ქვეყანაში, საჭიროა რამოდენიმე უწყების ძალისხმევა და რაღაცა კომპლექსური ღონისძიების შემუშავება, ამასთან დაკავშირებით მიმდინარეობს მოლაპარაკებები და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ეს სწორედ სხვა პარალელს ამინისტროებთან, შესაბამის ამინისტროებთან თანამშრომლობით და რაღაცა ერთიანი თანამიმდევრული გეგმის შემუშავებით მოახერხებთ იმას, რომ შემამციროთ მინიმუმამდე დაგვეტანოთ ბრაკონიერობა. Შემდეგი კითხვა არის ტყიბულის ეკოლოგიური პრობლემები, კიდევ ერთხელ გახმაურდაო მსმენელი წერს. Ცნობილია, რომ კომპანია ვუნიპექსი სანიტარული ჯიშის მოტივით უნიკალური ჯიშის ჯანმრთელი ძაღლის ხეებს ანადგურებს და როგორ აპირებთ ამ პრობლემებს შეებრძოლოთ. Ეს ტყიბულშიც მსგავსი პრობლემაა. Ამიცი გახსოვთ, ამბემ აქცია თუ არა ყურადღება, მსგავსი პრობლემა იყო დაფიქსირებული ჭიათურის რაიონშიც, სადაც ასეთივე პრეტენზია და შეშფოთება, ასეთივე მოსილახის შეშფოთება ჰქონდა მოსახლეობას, გამოხატული, რომ იჭრებოდა ჯანსაღი ხეები. ორივე შემთხვევაში ჩვენგან გაგზავნილი იქნა კომისია ჭიათურაში, უკვე დაასრულა კომისია მუშაობა, რაც შეეხება ტყიბულს, კომისია შემდგარია უკვე დახვალ გაემგზავრება. კომისიის მიზანი გახალთის, რომ შეისწავლოს ადგილზე თუ რა მდგომარეობა, როგორ ნამდვილად ასეა თუ არა, ნამდვილად ჯანსაღი ხეები იჭრება თუ დაავადებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ეს კომისიის გასკვნის შემდეგ უკვე გატარდება შესაბამისი ღონისძიებები გამომდინარე იქიდან, თუ როგორ იქნება მათი დასკვნა, რა ზიანი იქნება მიყენებული გარემოზე, მოხდება ზიანის დათვლა და უკვე შემდეგ გადაწყდება ის, რომ იყოს სანქციები, რა სანქციები იყოს გამოყენებული ასეთი საოცრების და საჭიროების შემთხვევაში ლიცენზიანტის მიმართ. Vin gasteps, რომელიც სამინისტრო sanitarul ჯიშის ლიცენზიებს და კონტროლის მექანიზმები აქვს გარემოს დაცვის უწყებას. Ამ ეტაპზე sanitarul ჯიშის ლიცენზიებს გასცემს გარემოს, ფოსფატ, ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტრო, რომლის შემადგენლობაში შედის ბუნებრივი რესურსების სააგენტო და სწორედ მათ კომპეტენცია არის ლიცენზიების გაცემა, ანუ ენერგეტიკის სამინისტროს ფუნქცია. Კონტროლის რა მექანიზმი აქვს გარემოს დაცვის უწყებას? ამ ეტაპზე ესეთი ოფიციალური კონტროლის მექანიზმი გარემოს დაცვას არ გააჩნია, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ სატყეო გამოდის გარემოს დაცვის სამინისტროში სხვა ბუნებრივი რესურსების მართვასთან, ანუ სხვა ბუნებრივი რესურსებთან ერთად, ჩვენ ძალიან ესეთი მჭიდრო თანამშრომლობა გვაქვს ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროსთან თანამშრომლობ და როდესაც საუბრობ ამ კომისიების შედგენაზე, რომელიც გაგზავნილი იყო ჭიათურაში თუ ტყიბულში, ეს ხდება ერთობლივი გადაწყვეტილებით და ერთად თანამშრომლობით. ანუ ჩვენი მექანიზმი ამ ეტაპზე ასეთი თანამშრომლობის მექანიზმია ენერგეტიკის სამინისტროსთან ერთად, მაგრამ ამ შემდეგ, რაც მოხდება გარემოს დაცვის სამინისტროში ამ ფუნქციის გადმოტანა, ანუ შემდეგ უკვე გარემოს დაცვის სამინისტრო იქნება ძირითადი მოკონტროლებელი სტრუქტურა. შემდეგ ზღვისპირა პატრალია, საზღვისპირა უკაცრავად პატრალია ხვის სოფლებში, ეს არის არბოს კოშკის მერეთის მაცხოვრებლებზე, რომლებსაც უფასოდ ურიგდებოდათ შეშა და წელს ამაზე არავინ ზრუნავს. თქვენ სამინისტროს თუ აქვს კავშირი ამ საკითხთან? ჩვენ სამინისტროს ამასთან კავშირი არ აქვს, იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ ვსაუბრე, რომ ტყე არ არის ჩვენს დაქვემდებარებაში. Თუმცა რამდენადაც მე ვიცი, ეს საკითხი ყოველთვის
Ես բմուլի նախետ ուրտասմթա իջեխեպա դա շվելա զիտխով ենո։ Մես զանցուխարով դամ բմուլիս նախով էր մուլախել խետ, ունցա ուրտաս պաստանդակավ շիրեղ է բուլի պրոբլեմ է բիվիցի, ես արիսը սամե գրելոշի, բենադաց մե վիցի եսից ռոմ ակրաղացա մարդով դուտկես չէ պաստանդակած շիրեմի թարատիտոն ես այսակ մոլդ մեծ խորուլի զոնա, դա ախրիլ ես ատիլ ես այսակ մոլդ ինյոմի դա ես էթիա ծխելի ծրտիլիա, Գիտխա, ռոմ լամազեսի ադգիլի ոտախը սանագույս կարստուար մի խետավ տրոզը ու դավնոսավի թակցել է։ Մովի գիտխավ ես ամնոսագիտխսած թխողը ունեմ ուրսեպիսի ագենտոսը մատանտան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 
დღეზე არის კითხვები და რომ ძალიან ბევრი დღე და არის მოჭრილი 1 ოქტომბრიდან დღემდე და ის რომ აპირებ თუ არა ეგრეთ წოდებული ფიშკების აღდგენას და ეს ძალიან კარგი სისტემა იყო წელს მსმენელი ამ ფიშკების აღდგენას ვაპირებთ სავარაუდოდ ეს მოხდება უკვე წლის ბოლომდე აღდგენილი იქნება ფიშკების სისტემა თუმცა ჩემს აზრით ეს არ არის ერთადერთი და სწორად სულ პრობლემის სულად გადაჭრას ეს მაინც ვერ უშველის და საჭიროა როგორც არიდან აღნიშნავზე კომპლექსური მიდგომა როგორც დღესთან ასევე ბუნებს ვაბუნებრივ რესურსებთან მიმართებაში რომ გამოხდეს მათი უკანონო მოპოვება. Мне гони молчи шекитхвепс. Тех, ეს და მე გქონი ყველა შეკითხვა, აპირებ თუ არა სამინისტროს კორიდორებში ველოსიპედის არულის ტრადიციის გაგრძელებას. ამასთან დაკავშირებით გეტყვით, რომ ველოსიპედის არული საერთოდ არ ვიცი. Კარგი, დიდი მადლობა. Და ნუ მე დიმახს გავთავინეთ, რომ მომავალშიც გვექნება მსგავსი გასაუბრება მსმენელთან და მე მზად ვარ, რომ პასუხი გავცეთ ყველა შეკითხვებს.